სახელითა, მამისათა, დაძისათა, დაწმიდისა, სულისათა, ჩვენ თანარს ღმერთი. გილოცავთ ჩემო ძვირფასებო, დღევანდელ ბრწყინვალე დღეს, ბრწყინვალე აღდგომა, მაგრამ არანაკლები ბრწყინვალება გააჩნია სულთმოფენობას. მას მეორე ნაირად ქვია მარტირია, ბერძნულად მარტვილობა, მარტირია ნიშნავს დამოწმებას. ასაც იესო ქრისტე ამბობდა, ქადაგებდა, სულიწმინდა რომ გარდამოვიდოდა მისი ამაღლების შემდეგ, სულიწმინდა გარდამოვიდა და დაარსდა ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია და შემდგომში ეს ჭეშმარიტება მოციქულებმა საკუთარი ცხოვრებით დაამოწმეს, იმარტვილეს და ყველა წმინდანი მას შემდეგ იწოდება მარტვილად. ანუ მან ყველა წმინდანი, ყველა ქრისტიანი ამოწმებს, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი, რომ ერთარსება სამპიროვანია ღმერთი და რომ სულიწმინდა გამოვალს მამისაგან. რომ ერთი წმინდა კათოლიკე ეკლესიაში თუ არ იქნები, ვერ ცხონდები და ვერ დაიმკვიდრებს სასუფეველს. როგორც თანამედროვე კაცობრიობას და ყველა გონიერ ადამიანს, ადრეც და დღესაც, აწუხებს საჭირბოროტო საკითხი. რა არის ცხოვრებაში მთავარი? ბუნებრივია, თუ ადამიანი მშვინვიერი და ხორციელია, მას ხორციელი პრობლემები აწუხებს და თუ ადამიანი არის სულიერი, მას სულიერი პრობლემები და საკითხები აწუხებს. ჩვენ ვართ ხორციელებიც და ვართ სულიერებიც. მე არ ვიძახი, რომ მარტო ანგელოზები უნდა ვიყოთ, მაგრამ ჯერ სულიერი უნდა გვაწუხებდეს და ვითხოვდეთ და შემდგომში, როგორც სახარებაში წერია, დანარჩენი ყველაფერი მოგვეცემა ჩვენ. შემილია დავსვა ახლა რიტორიკული კითხვა, რა არის მთავარი ჩვენ ცხოვრებაში? ზოგი იტყვის, რომ რა თქმა უნდა მთავარი არის ჯანმრთელობა. თქვენ ხშირად ხსმენიათ, ჯანმრთელი ადამიანები იყვნენ წარღვნამდე, მაღლები, ლამაზები, არანაირი სნეულება მათ არ ჰქონდათ, მაგრამ მათ ღმერთი არ სჭირდებოდათ. ყველა იმ საყოველთაო წყალდიდობის დროს დაიხჩო. ორი მონადირე საუბრობს, სადაც ანეკდოტია, მაგრამ საინტერესოა. მოკლავენ ტახს, გაფატრავენ, წვადებს შეწვავენ და ნახავენ, რომ ძალიან ჯანმრთელია ეს ტახი და ერთი ეუნება მეორეს. ნახე, როგორი ჯანმრთელი იყო ეს ტახი, მაგრამ უბედური იყო, მალე გარდაიცვალა. ანუ ჯანმრთელობა არ არის ჩემო ძვირფასებო მთავარი. რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ მთავარი არ არის. მთავარი არ არის ოჯახი მაინც და მაინც. მთავარი არ არის რწმენა, მთავარი არ არის სიყვარული, მთავარი არ არის აღსარება, მთავარი არ არის ზიარება, მთავარი არ არის შვილები, მთავარი არ არის ქვეყნის თავისუფლება. ეს ყველაფერი კარგია, აუცილებელია, მაგრამ როგორც წმინდა სერაფიმ საროველი ბრძანებს, ადამიანისთვის მთავარია სული წმინდის მადლი მოიხვეჭოს. სიყვარული, ზიარება, აღსარება, რწმენა, ეკლესია, ყველაფერი სჭირდება მას იმისათვის, რომ მოიპოვოს მადლი სული წმინდისა. ეხლა ნახეთ რა საინტერესო მდგომარეობა. თქვენ ხაზეც ნახეთ, რომ 12 მოციქული კი არა და 120 ადამიანია შეკრებილი იქ. წერია პირდაპირ, რომ 120 ადამიანი იყო შეკრებილი მსახში, გაისმა გვინვა ხმაური და სულიწმინდა ენების, ცეცხლოვანი ენების სახით. ოღონდ აქ ეშლებათ ხოლმე, გონიათ, რომ 120 ადამიანზე გადმოვიდა. არა, პირდაპირ 12 მოციქულზე გადმოდის სულიწმინდის მადლი გაყოფილი ენების სახით. შეიძლება ნაკლებად მორწმუნე ადამიანმა ეჭვი შეიტანოს ბიბლიაში, ბიბლიის შეშმარიტებაში და თქვას: იესო ქრისტე როცა მოინათლა, მასზე სულიწმინდა გადმოვიდა მტრედის სახით. აბა, მოციქულებზე რატო გადმოვიდა ცეცხლის სახით? ეს კითხვა თქვენ შეიძლება თქვენს გაგიჩნდეთ. მტრედის სახით გადმოვიდა სულიწმინდა მაცხოვარზე იმიტომ, რომ მტრედი არის სიწმინდის, სიმშვიდის და ყოველივე იმის სიმბოლო, რაც უკვე გააჩნდა ქრისტეს. ქრისტეს არაფერი არ მიუღია, ის თავად არის სულიწმინდის მატარებელი და მას არ მიუღია გარედან არავითარი სიდიადე. ხოლო მოციქულებზე გადმოდის ცეცხლის ენების სახით, იმიტომ რომ ცეცხლის ბუნების თვისება არის სიძლიერე, სინათლე, წვა, სიმტკიცე, რომ რაც მათში ადამიანური გადახრები იყო და სისუსტეები განადგურებული იყო და შემოსრულიყო და რომ მოციქულებს და სამოციქულო ეკლესიას მიეღო სიმტკიცე, სითბო და სინათლე. დაიმახსოვრეთ კარგად, თქვენ მონათულები ხართ მართლმადიდებლური ნათლობით. თქვენზე გადმოვიდა სულიწმიდის მადლი, როცა მირონი გცხოთ თქვენმა
ღდელმა, როცა მოინათლეთ, მაგრამ მე მინდა შეკითხვა დაგისვათ. როდის იგრძენით პირველად სულიწმიდის მადლი? მაშინ შვილი იყავი ბუნებრივია და არაფერი არ გახსოვს. აი შეგახსენებთ, როცა პირველად წამოგივიდა ცრემლი აღსარების დროს, როცა პირველად აგიჩუყდა გული ზიარების დროს, როცა მიხვდი როგორი ცოდვილი ხარ და ღმერთი რა კაცთ მოყარია. იმის შემდეგ შენ ენას რომ აკონტროლებ, შენ თვალებს რომ აკონტროლებ და როცა გინდა შესწოდო რომ გაწუხებს ეს ყველაფერი, აი მაშინ მოქმედებს სულიწმიდის მადლი. პავლე მოციქული ამბობს, რომ იესო ქრისტეს უფალს ვერავინ ვერ უწოდებს თუ არა სულიწმიდის მადლით. დღეს სექტანტები, იეღოველები, ბაპტისტები ყველა ეძახის უფალო იესო, მაგრამ ესე არ არის ჩემო ძვირფასებო. თუ შენ ჭეშმარიტი მართმადებელი არ ახარ, თუ შენ არ ახარ მონათლული მართმადებლული ეკლესიის წესები, ვერ აღიქვავ იესო ქრისტეს იმ სიდიადეში, როგორიც ის არის განკაცებული ჩვენთვის. ყველა სექტა წარმოიშვა იესო ქრისტეს წინააღმდეგ. ზოგი რას ამბობდა და ზოგი რას ამბობდა. ასევე მინდა შეგახსენოთ ძალიან საინტერესო გამოცდა, რომელიც თქვენ ყოველდღე შეიძლება გაიაროთ. მიდიან ფარისეულები და მწიგნობრები, მართლა ფარისეულები, როგორც დღეს არიან ძალიან ბევრი, და ეუბნებიან ქრისტეს: მოძღვარო სახიერო, ვიცით რომ ღვთისგან ახარ, ვიცით რომ კარგს ასწავლი, მაგრამ გადავიხადოთ, გადასახადები თუ არა? ნახეთ რა საინტერესოა, ძალიან გამოუვალი მდგომარეობაა. თუ იტყვის რომ გადასახადები გადაიხადეთ, ესე კი რა, შენ დამპყრობელის წინააღმდეგ ხარ? ჩვენ თან როიციო ხოლმე, პრორუსული ხარ, პროამერიკული ხარ, შენ ესე იგი მოძღვარი უკვე დამთავრებულია შენი საქმე, მე შენ აღარ მოგისმე, წადიაქედა. ეს რო ეთქვა, ძალიან დიდი ცოდვა იქნებოდა, იტყოდნენ, მობრუნდებოდნენ და ეტყოდნენ ხალხს: ხო გითხარით, მოსეს ჯულის წინააღმდეგია, ეს კაცი არ არის რაბინი და გააძევეთ ეხლავე აქედა. რომ ეთქვა რომ არ გადაიხადოთ, ანუ ატყდებოდა ბუნტი, ესე იგი შენ გამოდიხარ იმ დამპყრობელი ხალხის წინააღმდეგ, ბუნტი შემოგაქ ქვეყანაში და გინდა რომ შენი ერი გადაგვარდეს და აოხრდეს. რა უნდა ეთქვა? მომეცით მონეტა აქ, მისცემენ და ეუნება: ვინ არის გამოსახული აქ? კეისარი. ხო და კეისარს კეისრისა და უფალს უფლისა. ეს რას ნიშნავს? ანუ ჩვენ ამ ქვეყანაში როცა ვცხოვრობთ, გადასახადები უნდა გადაიხადო და არ უნდა მოიპარო. სამსახურში უნდა წახვიდე და არ დააგვიანო. რაც ამ სოფელში გევალება, ის უნდა გააკეთო. ეს ძალიან ცოტაა, მაგრამ აბა დაუკვირდით, თქვენ აკეთებთ იმას, რაც ნიშნავს, რომ ღმერთს კი ღვთისა. ამას ვინ აკეთებს? ან რას ნიშნავს ეს? რა არის ადამიანში ღვთისა? სული, ჩემო ძვირფასებო. ესე იგი, შენ ამ ქვეყანაზე ცხოვრობ, იხდი გადასახადეს, რომ მთავარი უნდა გახსოვს, რომ ღმერთს ღმერთისა უნდა გადაუხადო, ღმერთს ღმერთისა უნდა შესწირო. ადამიანის სული, როგორც ნეტარი ავგუსტინე ბრძანებს თავის დიდებულ ნაშრომში აღსარებაში, ისე არის შექმნილი, სანამ არ იპოვნის თავის შემომქმედს, მანამდე ვერ ისვენებს. ანუ შენი სული უნდა შეწირო ღმერთს, როგორც ამბროსი ხელაიამ ბრძანა, რომ ჩემი სხეული ეკუთვნის საქართველოს, ჩემი გული და ჩემი სული ეკუთვნის უფალს, რაც გინდა ის მიყავით მტარვალნო. ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, ჩემო ძვირფასებო. ჩვენ სულს ღმერთს არ ვწირავთ. და წერია სახარებაში, რომ რა უნდა შეიძინო შენ სამაგიერო, რომ შენი სული დაკარგო. და ჩვენ სულს ყოველდღე ვკარგავთ არასწორი ეკლესიური ცხოვრებით. დღეს ძალიან ძიმე ცხოვრება მოვიდა. ფაქტიურად ადრეც გითხარით, რომ თითქმის ჯოჯოხეთი არის ცარიელი. ყველა ტარტაროზი ამოსულია, ასე თქვა, დედამიწაზე და ხედავთ რებს ლაპარაკობენ ისინი. მაგრამ მე თქვენი მიკვირს და იმ სასულიერო პირების, რომელსაც ხელაღებით იწყევლებიან და არაფერს არ აკეთებენ იმის, თუ ადამიანი პირველი და მეორე შეგონების მერე მაინც რაღაცა გააკეთონ. ადამიანი, რომელიც ღვთისმშობელს და იესო ქრისტეს შეურაცხყოფს, ის უკვე დაწყევლილია. იმას რაღა დაწყევლა უნდა, ჩემო ძვირფასებო? ღმერთმა დამიფაროს მის მხარეზე ვიყო. მაგრამ ერთი რამე დაიმახსოვრეთ, რომ სახარებაში ძალიან ბევრი მაგალითებია იმისი, რომ ჩვენ შეიძლება უარეს მდგომარეობაში ვიყოთ, ვიდრე ის ადამიანები, ვინც დახატეს ღვთისმშობელი კარიკატურა და
გააგრძელა კიდე მეორე მათ სახელების ცნებაც არ მინდა დიდი პატივი იქნება მათთვის რომ ამბიონიდან მათი სახელები ვახსენო მაგრამ მე გეტყვით ორ ადგილს და გთხოვთ ეს დაიმახსოვროთ ძალიან კარგად პირველი როცა იესო ქრისტე ორ მოციქულს აგზავნის და ეუბნება შედით სახლებში იქადაგეთ ახარეთ მშვიდობა უთხარით თუ ეს სახლი იყოს მშვიდობის ღირსი თქვენი გდარჩით თან არ წაიღოთ არაფერი მუშაკი თავისი საზღაურის ღირსია მაგრამ თუ იქ არ მიგიღებენ თქვენ ფეხები გაიბერტყეთ და წამოდით იქიდან ეს იცით რას ნიშნავს სამსჯავროს დღეს მათთვის უფრო უარესი იქნება სამსჯავრო ვიდრე სოდომ გომორის ხალხისთვისო ანუ ვინც ღვთის სიტყვას არ იღებს და არასრულებს უარესია ვიდრე ის ხალხი ვინც სოდომ გომორში გარყვნილი ცხოვრებით ცხოვრობდა ნახეთ რა საინტერესოა იმან შეურაცხო კი ბატონო იმან უარესი გააკეთა მაგრამ შენ ღვდელი რო გეუბნევა იარ ეკლესიაში სახარება წაიკითხე აღსარება თქვი ეზიარე მოიცა მამაო რა მარხვას ვერ შევინახავ რა მინდა ეკლესიაში შენ უფრო ცოდვილი ხარ და უფრო მოგეკითხება ვიდრე იმ სოდომ გომორელებს ვინც ძველ აღთქმაში სწოდავდნენ და არიცნობდნენ ქრისტეს გესმით რამხელა პასუხისგებლობა და ის ხალხი ვითომ რო აღუდგა წინ აი ამ სისულელეებს შეიძლება უფრო ცოდვილები იყვნენ თავიანთი ცხოვრების წესით ვიდრე ისინი ვინც გარკვეული დაფინანსების გამო და გარკვეული რაღაცების გამო ჩაიდინეს ეს უმსგავსო საქციელი ეს იცოდეთ კარგად რომ ჩვენ იმ ზაღს არ უნდა დავემსგავსოთ ქვას რო ესვრიან და ქვას რო უყებს ხედავთ ის გოშია ის ვირთხა წრუწუნა ჩემო ძვირფა იმის უკან მთელი ტოტალიტარული რაღაც საშინელი მანქანა დგა რომელიც უკვე ისე დაფცინის რომ სერიოზულ ბრძოლას კი არ გიცხადებთ არამედ ვიღაცა ტაკიმასხარები გამოყავს და არც კი ცდილობს რომ სერიოზულ ომში ჩაებას შენთან და ჩვენ აი ამ ცირე შეტაკებაშიც კი როგორი სუსტები ვართ ნახეთ ერთ ინტერნეტში რა ღვარძლი ბოღმა და რამხელა გინება და ლანძღვა ისმის ვის მიმართ ჩემო კარგებო ვის აი ამ ნაძირლების მიმართ იცით რა განსაცდელები გადაიტანა ეკლესია რო გეტყოდნენ რომ ქრისტიანი ხარ რომ ჩუმად იყავი პირჯვარი ამაშისას პირი და ჯვარი რომ არ გაიგოს არავე იმიტომ რომ ესევე სულს ამოქხდიდნენ მღვდლებს პირდაპირ ეუბნებოდნენ გამოხვალ ამბიონზე და იტყვირო ღმერთი არ არსებობს და აქამდე გატყუებდით არ გააკეთებ მაგას ციმბირი უკან დაგრჩება აი ეს იყო ჩემო ძვირფასებო დევნა და შევიწროება და არა ის რომ მასონების ტელევიზიიდან ვიღაც მამათ მავალი რომ რაღაც ისულელეებს აკეთებს და ამით ჩვენ აგვიყოლია და ამ დროს გულს ვიფხანთ ინტერნეტში რომ დავდებთ რაღაც წივილ კივილს და შიზოიდურ გამონათქვამებს რომ აი მოკლე და ასე შემდეგ შენ რა მდგომარეობაში ხარ თქვენ ვიცი ხანდახან შეიძლება მან დაგაბრკოლოთ აი ვიცით მე რა მდგომარეობაში ჩავარდი ფსალმუნები გამახსენდა დავითი რო ეუბნება აღდე გუფალო გაიღვიძე ისეთ ძიმედგომარეობაში იყო დავითი და ისრაელი რო ეგონა რომ ღმერთს ხვარ ჩაეძინა გაიღვიძე უფალო აღდე თქვენ ამას ფსალმუნებში წაიკითხავთ უწაკითხული არა გაქვთ და როცა 12 მოციქული ნავში ზის საშინელი ქარიშხალი ამოვარდება და ძინავ ქრისტეს და მიცივდებიან და აღვიძებენ გაიღვიძე უფალო ვიღუპებით აი ესეთი მდგომარეობა უნდა ქონდეს ჩვენს რომ შენ კი არ უნდა დაიწყო ახლა ხელების ქნევა და ენის ყლაშუნი აქეთ იქით უაზროთ და შენ იმას უარეს მდგომარეობაში არ ჩავარდი არამედ ევედრეთ ღმერთს ევედრეთ თქვენ წმინდანებს ევედრეთ ღვთისმშობელს ვაპატიე ამ უბედურს ვაპატიე ჩვენ ჩვენი შვილები დედას რო იგინებია ღვთისმშობლის შეურაცხყოფ არ არის ყველა მეორე ქართველი დედას რო იგინება რომ დაგისიგნალებენ ღვთისმშობლის შეურაცხყოფ არ არის ამ ენით ჩვენ არ ლოცულობთ უარეს მდგომარეობაში არა ვარ ჩვენ ხომ მეტი მოგვეცა და მეტიც მოგვეკითხება იმათ ძალიან ცოტა მოეკითხებათ იმიტომ რომ ისინი არც კი განეკითხებიან სამსჯავროზე რატო არ განეკითხებიან იცით ეხლავე გეტყვით კიდე მეორე მაგალიც სახარებიდან და ვინც გეუბნევათ რომ სად არის ღმერთი რატო ამდენი ბოროტება რატო ღმერთი ეხლა ამათ არ გაუხეთქავს მიწას ან თავს და არ დაგუპავს ნახეთ სახარებაში როგორი საინტერესო ადგილი მოუნახე თქვენთვის რომ თქვენ დამშვიდდეთ მათეს სახარების მე-13 თავის 25-29 მუხლები
დაითესა ყანა და მუშებმა, ანუ გლეხებმა დათესეს ყანა. რომ დაისვენეს, ღამე მოვიდა პარავი, ანუ მოვიდა ბოროტი სული და ღვარძლი დათესა. თავიდან ყანა რო ამოდის ღვარძლი, ძალიან გავს ყანას, ოღონდ ნაყოფს არის ყავს, დაიმახსოვრეთ. კეთილი და ბოროტი ადამიანი ძალიან გვანან გარეგნობით. ანუ ადამიანები არიან ბუნებით, მაგრამ შიგნით რა ხდება, ეს არავინ არ იცის, ხო? ადამიანი შეიძლება ძალიან ლამაზი იყოს, ძალიან სიმპათიური, ძალიან კარგად გამოიყურებოდეს, მაგრამ ბოროტებით იყოს სავსე. და რო წამოიზარდა ჯეჯილი და თავი გაიკეთა, მუშებმა დაინახეს, რომ ღვარძლი ბევრია ყანაში და მაშინვე მიცივდნენ პატრონს, ბატონს, ანუ უფალს, ანგელოზები. და ეუბნებიან, მოგვეცი უფლება, რომ ეხლავე გამოვხშიროთ ეს ყანიდან, ეს ღვარძლი. როგორც ჩვენ ვიცით ხომ, ეხლა რატო არ ჩამოვარდება ერთ ატომური ბომბა აქ და ეს აი ეს მეძავები, გათახსირებულები, ნარკომანები, თეთრი ხმაური, თვალუზაური თუ რაღაც უბედურება, რატო არსებობენ? იცით რატო არ ჩამოვირფასებულ? ანგელოზებს რომ მისცეს კურთხევა ღმერთმა, რომ გამოხშირე ანგელოზიც და ადამიანის შეცდომას დაუშვებს და შეიძლება იქ ბევრი კარგიც მიაყოლოს. გესმით? ერთადერთი შეუმცდარი არის მოსამართლე ღმერთი. ღმერთმა იცის ვის, როდის და რატო. ავაზაკი ოდის ხონდა ბოლოს, ხო? იუდა ცოტა ადრე წარწმდა. აქედან გამომდინარე ღმერთმა იცის, რომ შეიძლება ის ღვარძლი ხვალე ხორბლად გადაიქცეს და ის ხორბალი ბოლოს ღვარძლად გადაიქცეს. ამიტომ არ უნდა რომ გამოხშიროს ესენი და სამსჯავროს დღემდეო ერთად იქნებიან ესენი და თქვენ რო გიკვირთხომენ რატო ხარობს ეს ბოროტი, რატო ხარობს აქამდე? იმიტომ რომ გაუშვი ღმერთი ამბობს, ის ღვარძლი იყოს ბოლომდე, მაგრამ როცა მოვა სამსჯავროს დღე, ხორბალი დაიფქვება და ბეღელში შეინახება მარჯვენით, ხოლო ღვარძლი დაიწვება და გადაიყრება. აი ახლა მიიღეთ პასუხი ამ ყველაფერზე, ხო? ამიტომ ნუღა ბოროტდებით, თქვენ ნუ გამოიდებთ თავს და ნუ იწყევლებით, ნუ იგინებით და ნუ შეშფოთდებით. იესო ქრისტემ თქვა, რომ ბჭენი ჯოჯოხეთისანი ეკლესიას ვერ მოერევიან. ფინალი ცნობილია. ვიცით, როგორც თანამედროვე ფეხბურთში უკვე იციან ტოტალიზატორის პატრონება, რომ რეალი მოიგებს თუ მადრიდი, ასე ვიცით ჩვენ, შემოძვირფასებო, რომ სიკეთე გაიმარჯვებს. და თქვენ ხო ვიცით კარგად, რომ დილის ლოცვებში რო კითხულობთ, რომ მეუფეო, ზეცათაო, ნუ გეშინის ცემელო, ნახე პასუხი გაცემულია, საუნჯეო, კეთილთაო. ანუ თუ კეთილი ხარ, მიიღებ სულიწმიდის მადლს და თუ კეთილი არ ხარ, ვერ მიიღებ სულიწმიდის მადლს. ეხლა დასკვნა თქვენ გამოიტანეთ, გინდათ რომ სულიწმინდა იყოს თქვენზე? აკეთეთ სიკეთე, იარეთ ეკლესიაში, ნუ განეკითხავთ, ნუ დაიწყევლებით, ნუ იჩხუბებთ, თორე შეიძლება იმ ადამიანებმა შეგასწრონ სასულთეველში, ვინც დღეს ცუდად იქცევიან ძალიან. შეინანებენ და იტყვიან, ეს რა ნაძირალავ ყოფილვარ თურმე და ჩვენ ვითომ მართლებს გვეგონება რომ მართლები ვართ, ღმერთთანა ვართ, ღმერთში ვართ, სულიწმინდა არის ჩვენზე და აბოს აღმოჩნდება რომ თურმე ხორბალი მეგონა ჩემი თავი და ყოფილვარ ღვარძლი. და აქედან გამომდინარე რომ აღარ ვიყოთ იმიტომ მოვიყარეთ დღეს მუხლი, თქვენ არ გეგონოთ ახლა ესე მარტივია, თქვენ ხო უკვე ვიცით რომ ბევრი შეწუხდა და რამდენი გაგძელდა რა ამბავი, ამდენი ლოცვები. ესე მარტივია, როგორ ფიქრობთ, რომ რაღაც ნახევარი საათი წავიკითხავ და სულიწმიდით ავივსები და მერე ვიფრენ? არა, დღეს თქვენ მარცვალი მიიღეთ სულიწმიდისა, რომელიც უნდა დათესოთ, მოხნათ, მორწყათ და იქიდან ნაყოფი უნდა გამოიღოს იმ ზესუმზირამ და იქიდან მივიღოთ მერე ნაყოფი. და ეს მოგეცათ თქვენ, ერთ კვირაში მარხვა დაიწყება და ღვთისწყალობით ჩვენ თუ ვიქნებით კარგი ქრისტიანები, კარგი არ დავიწყევლები და არ ვიჩხუბებთ, და ამ ადამიანებს ვეტყვით, რომ შესაცოდაო, შესაბრალო, ღვთისმშობელს როგორ უყვარხარ იცი? იესო ქრისტეს როგორ უყვარხარ იცი? და შენ რეებს აკეთებ, დაანახეთ სიყვარული, დაანახეთ თავდაბლობა, დაანახეთ სიმშვიდე, მაგრამ რომ არ გაგვაჩნია, რა უნდა დავანახოთ? არ გაგვაჩნია და რა უნდა დავანახოთ? და რომ არ გაგვაჩნია, ამიტომ დავდივართ ეკლესიაში, ამიტომ წავიკითხეთ ლოცვები, ამიტომ ვამბობთ აღსარებას, ამიტომ ვეზიარებით, რომ გადმოვიდეს ჩვენზე სულიწმიდის მადლი. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, მიუტევეთ და მოგეტევებათ, ილოცეთ და გაგეღებათ. კეთილები იყავით და
გადმოვა თქვენზე მადლი სულისა ძმიდისა. აწდა მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.